Лепо. Можно вас спросить, сколько да, вы купили или сам сделал? Как? Если можно, тогда вот эту пешку вот сюда. Да. Мы так не договаривались. Я не к этому готовился вообще. Не, надули меня. Როგორც მოსალოდნელი იყო, Grand Prix ძალიან სერიოზული ჭიდილში, ორთაბრძოლაში გაიარა. ჩემთვის ცოტა მოულოდნელი არაფავორიტი იმარჯვებს ამ ტურნირში, რუსეთის წარმოადგენელი ტომაშევსკი, მაგრამ მისმა თამაშმა რამდენად მოახდინა ჩემზე ძალიან დიდი შაბეჭდილება და ამახავდაც და საუკს ძალიან დიდი მომავალი. რაც შეეხება ჩვენი ბალდურ ჯაბალას გამოსვლას, რა თქმა უნდა, ძალიან ადეკვატური დაწყება იყო 4 ტურის მერე, სამი წაგება ჰქონდა, მაგრამ მე ასე თუ ისე გამოსწორდა სიტუაცია და ჩაჯდა იმ რიტმში და ეტყობა იმ ადგილსაც იკავებს, რომლითაც დღეს ის იმსახურებს. საბოლოო ჯამში მე მგონია, რომ ტურნირი საკმაოდ წარმატებული იყო, ამაზე მეტყველებს ის ფაქტი, რომ არ ყოფილა არანაირი კონფლიქტი, პირობები, სათამაშო პირობები საკმაოდ კომფორტაბელური იყო, იგივე სასტუმროში თამაშობდნენ და ჩვენთვის ალბათ მეტი, ასე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნისთვის ამაზე უკეთესად ცოდნელი იქნებოდა კიდევაც ჩატარება. ასე რომ ფიქრობ, რომ ეს მონაწილეები, რომლებიც დღეს, ასე ვთქვათ, უკვე ორი დღეა სულ დარჩენილი, არიან საქართველოში, სიამოვნებით მოინდობენ ისე დაბრუნება ჩვენ ქვეყანაში. მე ვიდაფინიშ და ტურნირი ძალიან საინტერესო მიმდინარეობდა. ფიქრობ, რომ ძალიან ღირსეული გამარჯვებული ყოლება ტურნირს, რომელიც პირველი ტურის შემდეგ დამაჯერებლად ლიდერობს და არამარტო ლიდერობს, ძალიან დამაჯერებლად და მაღალი ხარისხის ჩადრეკს აჩვენებს. ეს არის ევროპის ჩემპიონი ტომაშევსკი, რომელიც აქვს ძალიან დიდი გამარჯვებები მოპოვებული, მაგრამ მე ვფიქრობ, მის კარიერაში გრან-პრის მოგება არის ყველაზე, იქნება ყველაზე მაღალი გამარჯვება. ასე რომ ძალიან საინტერესო იყო მთელი მსოფლიოსათვის, რადგანაც ტურნირის ყოველდღიურად 50,000-ზე მეტი მნახველი ყავდა ინტერნეტში და თვითლიანად ტურნირის განმავლობაში ალბათ 1 მილიონს გადააჭარბეს მნახველთა რაოდენობა. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი იყო ჩვენი მომავალთაობისათვის, რომლებიც ხშირად ესწრებოდნენ და მათ კომერებს უყურებდნენ, ასე რომ შეიძლება ითქვას, რომ თბილისის გრან-პრი შედგა. ტურნირი ძალიან ძლიერია, ესე იგი თავიდან სტარტი ჰქონდა ძალიან, ესე იგი 4-დან ნახევარი კლუბი ჰქონდა და აი მანი მოქმედა 20-ზე, ხო დარჩა 2 ტური. Ну, фактурат мизания ერთი ღამი და ერთი მოგება რა დღეს შავებით. წაგება იქნება катастроფა და მე ბოლტურში თეთრები დანდრეკინა, ну, შევძლებდი. ჩვენ ზარავ, უნდა მოგიდებული მოვიგო, ესე იგი გავდივარ 50%-ში და მე ბო
სერია მიიქნება ხატიმაცინში. აი მიზანი იქნება მარტო პირველი ადგილის აღება და არის შანსი გაკვირდება. გასწრის. ოკაჩი, ეს თი მიზანი რა, ნახოთ.